მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი და ვაგრძელებთ ბრავლერის გადაღებას. მოკლედ მეგობრებო, აგერ გარეთ ვარ, ხო, ხალხი იგერ დარბის რაღაც რუღაცეებს შვებიან. როგორც იცით, წინა ეპიზოდში ბევრი gold coin-ი ვიშოვე, მაგის წინა ეპიზოდშიც, ხო და რაღაც გეგმები მაქვს, მაგრამ მანამდე მინდა რომ აი ეს ჯემბრონი გავყიდო, იმიტომ რომ არაფერში არ მჭირდება, უკეთესი მაქვს. აბა ბულს ვკითხოთ, ბულ, ისა როგორა ხარ? კათა. ხო, მოკლედ, აი თუ იყიდი ჯემბრონს რა, ვიცი რომ შენ გაქვს და ერთი ორ სტაკად მოკიდი რა. კი? დაო აი ძმაო და აჰა, შენ ეს ბრონი და ეხლა მომე ორი სტაკი. სპაიკ რა გინდა შენ? შენ უკვე კაი ბრონი გაქვს, არ გინდა. ოპა. ეიბი აქვს ძმაოს. მიდი, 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 დაყაჭე ორი სტაკი gold coin-ი. ო, ეგრე. ჯიგარ, დავაი, ეს ასე გადავდოთ, ჯობია. ხო და მოკლედ მეგობრებო, შევაგროვე ძალიან ბევრი gold coin და ვნახოთ ეხლა ბანკში რა ამბებია, ვაფშე ბანკში ვინმე თუ არის. ზდ შემოვედი, უახ, ჩემი, ხო ასე. ოპა, შელი, შენ მუშაობ ბანკში? კი, ძალიან კაი მოკლედ ეხლა ვნახავ რა სიახლეებია ბანკში და რისი გაკეთება შემიძლია. Omega Box, ბიზნესის უფლება. ბიზნესი შეიძლება დავიწყო ბიზნესი, რავი, კაი იდეა იქნება. სახლზეც მინდოდა შეგროვება, მაგრამ მოდი დავიწყოთ ბიზნესი, რაიმე ბიზნესი და მერე იმ ბიზნესით შევაგროვებ სახლისთვის ფულს რა, ჯერ ხო შელისთან ვცხოვრობ. შელი ხო დამტოვებ კიდე ცოტა ხანი შენ სახლში? ო ჯიგარ. კაი, მაშინ ეხა წავალ სახლში მაქვს ომეგა ბოქსი, როგორც იცით წინა ეპიზოდში ფეხბურთში გავიმარჯვე. ხო და ავიღებ ბულ, წერაქვი გაქვს რომ მათხოვო? წერაქვი მათხოვე რა. ის რა შვება ის საწყალი. კი, ახლავე, დავაი აბა. იდი ძმაო დაყაჭე. ო ჯიგარ. დავაი ეხა წავალ და ომეგა ბოქს ავიღებ მეგობრებო. ასე შემოვედით სახლში ავიღოთ ეს ომეგა ბოქსი და წავიდეთ ბანკში. დავხუროთ. ბულ, აჰა, შენი წერაქვი მეტი აღარ მინდა. აჰა. მოკლედ შელი დავბრუნდი და მოვიტანე ომეგა ბოქსი. აი აიღე და მომეცი ისა ბიზნესის უფლება, ხო? ხელი მოაწერე. ოკეი, დამიგდე და მოვაწერ. აბა, ნახოთ. ბიზნესის უფლება ნიკა, კი არა და ნიკა, ბიკა, ხო, ესე ჯობია. კაი. კაი, ეხა წავალ სპაიქთან. სპაიქ, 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 სპაიქ. მოკლედ, აგერ ბიზნესის უფლება მაქვს, ნახე, ხელი მაქვს მოწერილი და კაროჩე, შენი თანხმობა მჭირდება, რომ ელ პრიმოსთან მივიდე და ავაშენებინო რა. აბა ნახე. ყველაფერი კარგადაა. დამიბრუნე. ო, ჯიგარ. კაი, ეხა წავედით ელ პრიმოსთან, რომ მოიცა ამას შევინახავ ასე. შემოვედით ეხა ელ პრიმოსთან და ვნახოთ რა საქმეა. ზდ ელ პრიმო. ვა ნიკა. ხო, მოკლედ პირდაპირ საქმეზე გადავალ, მინდა რომ გავაკეთო ბიზნესი და ავაშენო და მინდა რომ შენ ააშენო რა და წამო ეხლა გაჩვენებ რა ადგილზე მინდა. აი მეგობრებო, აი ამ ადგილზე ვგეგმავ, უკვე მოფიქრებული მაქვს რაც უნდა გავაკეთო, მაგრამ აი ამ ადგილზე ვგეგმავ იმის აშენებას. ხო, მოდი ელ პრიმო, აი გაჩვენო სადაც პროსტა სპაიკმა არ გაიგოს, თორე გაბრაზდება, გადი იქ სპაიკ. ხო, მოდი ელ პრიმო. სადა ხარ ელ პრიმო? ხო, მოდი. აი აქ მინდა რომ გავაკეთო, მოკლედ სპაიკმა არ გაიგოს. მინდა რომ გავაკეთო ბარი რა, იმიტომ რომ თვითონაც აქვს რა სპაიკს ბარი. მაგრამ ეგ ბარი არის ძალიან პატარა რა, ხო და აი აქ მინდა რომ უფრო შედარებით ცოტა დიდი ბარი გავაკეთო და უფრო კაი რა, ლამაზი და რაღაცა, თორე ის მერიაში თუ ვიარე მეორე სართულზე ყოველდღე, ვა მაგარია. ხო და ფასი რა იქნება რა? 15 სტაკი? კაი, ხო, აჰა. 1, 2, 3, 4, 12, 13, 14 და 15. ვახ, უკან ავიღე, აჰა. მზად არის ყველაფერი? კაი და რამდენ ხანში იქნება აშენებული? ერთ დღეში? ოპა, ცუდი არ არის. კაი, თუ ერთ დღეში იქნება, მაშინ მე წავალ სახლში. შენ ცუდი კაცი ხარ. კაი, ხო, შევედით სახლში ეხა შელისთან, შელი სახლში არ იქნება ალბათ. დავხუროთ კარები და აგერ დავჯდები რა. ოხ, ჩამძინებია. აუ, ჩემი იატაკზე რომ ეძინა წილი მტკივა, ჩემი რა არის რა. გავედით ერთი გარეთ, აბა. რა ხდება? აუ, ჯერ კიდევ დღეა, რა ხდება ჩემი? ასე ცოტა ხანი მეძინა. ვახ, ო. ოპა, რა ხდება აქ? ოპა, ელ პრიმო აშენებ? აბა ვნახოთ, კაი გამოდის, მგონი ცუდი არ გამოდის. კაია, კაია, მიდი აშენე, აშენე. ხო, რავი, მე წავალ მაინც ეხლა მოსაღამოვდა უკვე ღამე ხდება, მაგრამ მე ვეღარ დავიძინებ და ჩამოვჯდები და დაველოდები უბრალოდ რა და აშენო სიმანი. ოხ, სკამზე ჩამძინებია ჩემი. წავიდე აბა ვნახო ერთი რა გააკეთა ელ პრიმომ. გამოვიდეთ გარეთ და ოპა, ეს რა არის ძმა? ვა, შელი? ეს რა არის? ელ პრიმო, ეს რა კაფე, ბარი, რესტორანი? ოპა! ძმა, რა კლასნია იმენა. ეს რა არის, ნიკ? ჩემი ახალი ისა, აი შენ ბანკში რო ვიყავი, ესა ჩემი ახალი ისა კაფე, ბარი, რესტორანი თუ რაღაცა. ხო, კაია. ძალიან მომწონს, საღოლ ელ პრიმო, შენ რა ყოფილხარ? პროსტა ეხლა ვის დავაწყებინო მუშაობა. კაი, ელ პრიმო ჯიგარი ხარ რა, თავისუფალი ხარ შენ და შეგიძლია დაუბრუნდე რა, ისა მერიაში შენ სამუშაოს. აბა აქ რა შევ ბიჭო, ვადე, ქალო, გადი აქედა. სად წევხარ? აბა ეს ვნახოთ. ოპა, აქაც რამდენი სასმელია. აუ, ძალიან კაი ბარია. საღოლ ელ პრიმოს, რა ვიცი. ყველაფერი ძალიან კაია. ბულს დაწყებინე. აუ, ისე მართალია, ბულს რო დავაწყებინო, კაი იქნება. პროსტა იქ რომ მუშაობს, მერე სპაიკი გამბრაზდება, მაგრამ სპაიკი, რა თქმა უნდა, გვკიდია ჩვენ საცოდავს, ხო? იმედია უკეთესი ანაზღაურება ექნება. ხო და შელი სად არის ისა ბული? ტუალეტშია? აა, კაი, რავი. წავიდეთ მაშინ ტუალეტში. ბულ! ეს რო არის? ბულ! ო, რა? ე ბიჭო, სად მოდიხარ? გადი იქ. ვა, ვა, გამოდი. ფუ, ფუ, ჩემ. მალე გამოხვალ? ბიჭო, მომისმინე, მოდი აქ ბულ. მოდი. მოკლედ მინდა რომ, ანუ ხო იცი ახალი ბარი რო გავხსენი აგერ. ხო და მინდა რომ მან დაიწყო რა მუშაობა. აი ვიცი რომ სპაიქთან მუშაობს, მაგრამ კაროჩე ყველაფერი კაი გექნება, რავი, სილამაზეთაც უფრო უკეთესია, სიდიდითაც უფრო დიდია, რავი, ხელფასი, რავი, ხელფასიც კაი იქნება. რამდენს გიხდიდნენ იქ? 100 დაქს? ხო, ხელფასი დაივიწყე. რავი, დანარჩენი ყველაფერი კაი იქნება. წამოდი, წამოდი. მოდი, აი აგერ იდგები და რავი, აგერ მშველიანი ყველაფერი არის რა. დავაი, დაყაჭე ეხა ფულები დაუყაჭე. მომეცი ერთი რანდომ. რანდომულად მომეციო, გაიგე? მუშავა, რამე ძლიერი დაუსხი ერთი გავთიშოთ. ოპა, ეს რა არის? დავაი, აბა გადაკარი. ოპა. აბა, აბა ეხა როგორ ხარ? ხო კაია? ჰა? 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 დაყაჭე, დაყაჭე ფულები, ფულები. ფულები და უფრო მეტი, შენ აიღე. შენ აიღე. დაყაჭე, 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 ო, აჰა, ბულ, აჰა. სამი სტაკი აიღე. 1, 2, 3 და შეინახე. შენ და მერე ბოლოს რამდენსაც შოვი, იმას ვიზავ რა. დავაი, დავაი, დაყაჭე ბულ, დაყაჭე, დაყაჭე, ეგრე, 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 ეგრე. აუ, ეს მაგარიდათ რომ მგონი. ჩემი მომუშავე სად მიყავთ? სპაიკ, რა გინდა ძმა? რა ხდება ძმა, რას მივარდები აქ? ხო, რავი, რა ჯანდაბა გინდა ძმაო. რაზე წაიყვანე ჩემი მომუშავე? მინდა ძმა, კი არა და რავი, თვითონ წამომყვა. რა გინდა ეხა, რა პრობლემებით შემოიფარგლები შენ, კაქტუსო შენ. რაზე წამოყვა? რა ვიცი მე რაზე წამომყვა, კითხე! ეს უფრო კაი ბარი. გაიგე? უფრო კაი ბარი არისო ესო. ნეტა მოკვდეთ. ე ბიჭო, შენ ვინ? შენ ბიჭო! რა გვაჩხუბებს ხალხო, ისა ერთი ბარი არა გვაქვს თუ რა ქვია, ვახ ჩემ ვახ ვაი. რა მაგარი ყოფილა, რა გვაჩხუბებდა ჩემი. ვახ, ეს ეს რა დამალევინეთ შეკლიანო კაქტუსო შენა რა გვაჩხუბებდა ვაიმე. ეს დააყენე ბულ როგორც მოტეხე. ისა რა გააკეთებო შენ და ვა ვაიმე ბოდიში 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 არ მინდოდა ბრონის გატეხვა არ ფსავს.